ტონეთის მეგობარი ქვეყანა მომავალში ეს ურთიერთობა კიდევ უფრო გაღრმავდება. თბილისი თიანეთის საავტომობილო გზაზე 8 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია დასრულდა. გზის გახსნას რეგიონალური განვითარების მინისტრი და მხარის გუბერნატორი ესწრებოდნენ. რამაზ ნიკოლაიშვილმა მოსახლეობა საქართველოს მთავრობის 10 პუნქტიანი გეგმა გააცნო, რომლის ერთ-ერთი ძირითადი მიზანიც მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაა. თიანეთისა და სიონისტვის მიმართულებით მიმავალი გზა საკურორტო თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, აცხადებს რეგიონალური განვითარების მინისტრი, რომელსაც იმედი აქვს, რომ მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა რეგიონში ტურისტების რაოდენობას გაზრდის. ამ გზაზე დასაქმებული იყო დაახლოებით 100 ადამიანი და საბოლოო ჯამში ესეთი გზებით შედგა ის 30000 კაცი, რომელიც საბოლოო ჯამში წლის განმავლობაში დასაქმდება გზების მშენებლობაზე საქართველოში და ეს არის ამ 10 პუნქტიანი გეგმის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სეგმენტი დასაქმება. მინაკითხათ, რომ ეს მარჟა 30000 კაცის დასაქმება მომდინო წლებში გაგრძელდება და გაიზრდება კიდეც გამომდინარე იმ პროექტებიდან, რომელზეც საქართველოს მთავრობა იმუშავებს მომდინო წლებში. თბილისი ხვარჭამის გზაზე გაკეთდა 8 კილომეტრი და 300 მეტრი. საკმაოდ კარგად უმაღლეს დონეზე არის შესრულებული. კომფორტულად შეძლებს უკვე მომავალში ხალხი თბილისის მიმართულებით გადაადგილებას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მაინც თბილისთან დამაკავშირებელი, დედაქალაქთან დამაკავშირებელი გზა არის და დიდი დატვირთვა აქვს ამ გზაზე. მინისტრი ჩამობრძანდა რაიონში გაგვაცნო 10 პუნქტიანი გეგმა, მათ შორის დასაქმების პროგრამაზეც ისაუბრა, რაც ძალზე სასიხარულოა. რაიონში რომ კეთდება გზები და ბევრი სასიკეთო ცვლილება ხდება, ეს აშკარა, მაგრამ თბილისთან დასაკავშირებელი გზა ძალზე მნიშვნელოვანია. ფაქტის სახეზია, დღეს ჩვენ უყურებთ შესანიშნავ გზას.